ცხოვრება სოციალური დახმარებების მოლოდინში ქედაში ათეულობით ოჯახი შემწეობებს ვერ იღებს. არსებობს რამდენიმე მიზეზი. უმწეოთა ნაწილ სოციალურმა აგენტებმა ქულები გაუზარდეს. ნაწილთან კი აგენტების სახლის აღსაწერად მაშინ მიდიან, როდესაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფები შინ არ არიან. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი აჭარიდან. Ქედის რაიონში ათეულობით ოჯახი რამდენიმე თვეა სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. სოფელ ორცვაში რვასულიანი ოჯახი სოციალურ აგენტს ადანაშაულებს. ოჯახი, რომელსაც არეიტინგო ქულა 14000-დან 65000-ამდე გაეზარდა, 10 თვეა შემწეობის აღდგენას უშედეგოდ ითხოვს. მოვიდნენ, შეამოწმეს სახლი, დიდი შენობა გაქო, ბეღელი დიდი გაქო და ის არაფერი არ უკითხია ისე. ამოწერა აგინი და წავიდა. მეტი არაფერი შეკითხვა არ მეუცია ჩემს. 80 წლის მერი შოთაძის თქმით, 900-იან ოჯახს იმის გამო შეუწყვიდა დახმარება, რომ ის ჯერ ერთი შვილის, შემდეგ კი მეორე შვილისა და ნათესავის დაღუპვის გამო სახლში არ იმყოფებოდა. აგენტი სახლში სწორედ ასეთ დროს მოდიოდა. სახლში არ ხართო, ყოველ დღეო, ყოველ ღამეო და იგიაო რა ქვია, რატომ დახურული გაქვს კარებიო, შენ შვილი მომიკიდა, ქავინსკინე მას კითხე, 50 წლის გოგო, აგე 4 წლის წინ 40 არალი ბიჭი მოკდა ჩემი დაკრძალვაზე. სოფელ პირველ მაისში მალხა სამნიძის სახლი ავარიულია. ამის მიუხედავად მის ოჯახს არეიტინგო ქულები 14000-დან 72000-ამდე გაუზარდეს. სამნიძის თქმით, სოციალურმა აგენტმა ოჯახი გააფრთხილა, რომ ამის თაობაზე ჟურნალისტებთან არ ესაუბრათ. სწორედ ამიტომ ოჯახის წევრებმა კამერისთვის საუბარი არ ისურვეს. მოგმართა მოქალაქე მალხა სამნიძემ, იგი თვლიდა, რომ მისი ოჯახის სარეიტინგო ქულა არ შეესაბამება რეალობას. პროექტი ჩემი უბნის ადვოკატის ფარგლებში დაიწყეთ ადვოკატირება. ამ წერილს დაურთეთ პირველ მაისის თემის რწმუნებულის წერილით, სადაც იგი აღნიშნავს, რომ ჩვენი შეხედულებით აღნიშნული სარეიტინგო ქულა არ შეესაბამება ოჯახის რეალურ მდგომარეობას და ოჯახი ეკონომიკური თვალსაზრისით არის ღარიბი. საკითხის არცოდნის გამო სოციალური სააგენტოს აჭერის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ირაკლი მახარაძემ კომენტარზე უარი განაცხადა. მოგვიანებით კი მეცხრე არხს თავად დაუკავშირდა და თქვა, რომ ოჯახების სარეიტინგო ქულებში გადამოწმების შემდეგ უსამართლო ვერაფერი აღმოაჩინა.